უკვე რამდენიმე ათეული წელია ბათუმის პირველი სამუსიკო სკოლა რეაბილიტაციის მოლოდინშია. რევაზლაღიძის სახელობის სასწავლო დაწესებულება ყოველწლიურად ასობით მოსწავლეს ზრდის. სამუსიკო სკოლის ბალანსზე ბევრი წარმატება, გრან-პრი და ლაურეატია, თუმცა ადგილობრივი ხელისუფლების თუ შენობის მოპირკეთება პრიორიტეტი მაინც არაა. ობიექტს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსიც აქვს, თუმცა მოვლა პატრონობაზე არც მის დაცვაზე პასუხისმგებელი ორგანოს ზრუნავს. Იმისთვის, რომ ნიჭიერი ახალგაზრდები რევაზლაღიძის სახელობის სამუსიკო სკოლა მრავლად აღზარდოს, აუცილებელია შენობა თანამედროვე სტანდარტებზე იყოს მორგებული და შესაბამისი ინსტრუმენტებით აღჭურვილი. ბათუმის პირველი სამუსიკო სასწავლებელი ამ ეტაპზე ერთდროულად 651 მოსწავლეს ასწავლის. 1976 წელს აშენებული ნაგებობა, რომ რეაბილიტაციას საჭიროებს, ამას ჩვენი კადრებიც ცხად ყოფს. ჩემთვის ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რამ და ვისურვებდი, რომ უფრო დიდი სკოლა ყოფილიყო და გაუმჯობესებული. გაარემონტება უფრო დიდი ყოფილიყო, დარბაზი ყოფილიყო დიდი, სადაც შესაძლებელია რაიმე კონცერტი გაგოემართო. თითქმის ნახევარ საუკუნოვანი შენობის ავარიულობაზე მოსწავლეებიც საუბრობენ. ახალგაზრდების სწავლების ხარისხით კმაყოფილები არიან, თუმცა მათი ნატურა თანამედროვე სტანდარტებზე მორგებულ სასწავლებელში სწავლაა, სადაც ღონისძიებების ჩატარების შესაძლებლობა ადგილზევე ექნებოდათ. ბოლო პერიოდში ჩვენთან ბევრი რაღაც გაკეთდა, ახალი ინსტრუმენტები, სველი წერტილებიც მოწესრიგდა, რაც მართლა საჭირო იყო მუსიკალურისთვის. ნამდვილად კარგია მუსიკალურის გაახლება, თუმცა დარჩა რაღაცები, რაც საკვირველია, რაც უფრო მოსაწესრიგებელია. რევაზლაღიძის მუსიკალური სკოლა იმსახურებს ახალ გარემონტებულ თანამედროვე შენობას. სამუსიკო სკოლა 25-ზე მეტი გრან-პრის, ასობით ლაურეატის, სხვადასხვა ჯილდოებისა და დამსახურებების მფლობელია. აქ ფუნქციონირებს ვოკალური ინსტრუმენტალური ბენდი სკოლის მეგობრები, სამი გუნდი, ასევე საფორტეპიანო, საორკესტრო, ვოკალური, საგუნდო და სადირიჟორო განყოფილებები. იმის გამო, რომ შენობა პატარაა, მოსწავლეების რაოდენობა კი დიდი, პედაგოგებს ახალგაზრდების მიღება საკუთარ სახლებში უწევთ. რაც კარგი გაკეთდება და დაგვეხმარება მთავრობა, რა თქმა უნდა, ეს ჩვენთვის მისაღები იქნება, კარგი იქნება. ჩვენი სკოლა ნამდვილად დატვირთულია მოსწავლეებით. მოგეხსენებათ, ჩვენ სკოლას წარმატებული გუნდი ყავს, როგორც გოგონათა, ასევე ვაჟთა გუნდიც. ბავშვები ყოველწლიურად ღებულობს ფესტივალ კონკურსებზე მონაწილეობას და რა თქმა უნდა, ამის გამოც როცა შედეგს ხედავს მშობელი, კონტინგენტიც იზრდება. Და რა თქმა უნდა, თუ კი ახლა შენობას უფრო უკეთეს მოგცემენ, რა თქმა უნდა, უკეთესი იქნება. მიუხედავად იმისა, რომ სამუსიკო სკოლა აჭარის განათლების სამინისტრომ მცირე სარემონტო სამუშაოების ჩასატარებლად დააფინანსა, სახსრები შენობის სრული რეაბილიტაციისთვის საკმარისი არ აღმოჩნდა. გამოყოფილი თანხით მხოლოდ სტუდია მოეწყო და სველი წერტილები აშენდა. ნამდვილად ფუფუნება, აი ეს არაჩვეულებრივი სტუდია გაგვეკეთებინ და ამ ბავშვებისთვის, რომლებიც ძალიან აქტიურად მოღვაწეობენ უკვე და ძალიან მოტივირებულები არიან, რათა ეღირსათ მათთვის ესეთი არაჩვეულებრივი პირობები. ასევე გარდაუვალი იყო სველი წერტილების მოწესრიგება, ესეც მოვაწესრიგეთ და ჩვენი ბუღალტერიის ახალ სივრცეში განთავსება. ძალიან მინდა დარბაზის განახლება და ამაში იმედი მაქვს, რომ ჩემი სამინისტრო დამიდგება. რა თქმა უნდა, ვმუშაობთ დილიდან 2 წულაში, 10-დან ლამის 8 საათამდე და 10 პედაგოგი მუშაობს სახლში. მშობლებთან შეთანხმებით, აი მის გამო, ნუ უფრო კომფორტულიც არის თქვა მშობლებისთვის, იქ ტერიტორიული სიახლოვეა. და აქედან გამომდინარე და თან აქ სიმცირის გამო მართლა ვერ ვეტევით, ახლა ყველა ერთდროულად რომ დადიოდეს, პრაქტიკულად შეუძლებელია. იგეგმება თუ არა სამუსიკო სკოლის სრული რეაბილიტაცია? აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროში დამაიმედებელს არაფერს ამბობენ. უწყების პრესსამსახურის ცნობით სკოლა დაანონსებულ განათლებისა და მეცნიერების ქალაქში გადავა, რომლის მშენებლობაც მიმდინარეობს. აღსანიშნავია, რომ რევაზლაღიძის სამუსიკო სკოლის შენობა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსს ატარებს. მიუხედავად ამ გარემოებისა, მის რეაბილიტაციას არც სააგენტო აპირებს. თუ კი ხელოვნების ცენტრი განათლების ქალაქში გადაინაცვლებს, ისტორიული შენობა კი გამოთავისუფლდება. უცნობია, რა ფუნქცია შეიძლება შენარჩუნდება თუ არა კულტურული მემკვიდრეობა.